გოლის გატანის დიდი სურვილი არასდროს მქონია, სამაგიეროდ, როდესაც ჩემი გადაცემი თანაგულდეს გაქვს, მე ბედნიერი ვარ. ეს სიტყვები ლეგენდარულ ყველა დროის საუკეთესო ქართველ ფეხბურთელს დიდ მიშა მესხს ეკუთვნის, რომელმაც თბილისის დინამოს ისტორიაში განუმეორებელი კვალი დატოვა. მიშა მესხი ფენომენალურ, მხოლოდ მისთვის დამახასიათებელ თამაშის სტილსა და საფეხბურთო ტექნიკას ფლობდა. ცნობილია, რომ ის გულშემატკივრებს განსაკუთრებულად უყვარდათ, იმდენად, რომ მან მეოცე საუკუნის ქართველი ხალხის სიყვარულის ტიტული დაიმსახურა. გულშემატკივრები მზად იყვნენ მისი თამაშის სანახავად ნებისმიერი თანხა გადაეხადათ. მიხეილ მესხი იყო ერთ-ერთი პირველი ფეხბურთელი, ვისი თამაშითაც მსოფლიო საფეხბურთო სამყარომ საქართველო გაიცნო. ჩვენი ჟურნალისტი ანი გენებაშვილი მიხეილ მესხის მეუღლეს ქეთევან პატარიძეს ესტუმრა და მოგვიყვება ლეგენდად აღიარებული ფეხბურთელის ცხოვრების უცნობ დეტალებს. მიშას ძალიან უყვარდა ციფრი 11 ნომერი იყო. მის სახელი და გვარიც 1100-ისგან შედგება. მიხეილ მესხი. მისი ყველა შვილის სახელი მასოზე იწყება. მიშიკო, მაკა, მეგი, მერი, მამუკა და მაგდა. რაღაცეები ქონდა ესეთი, რომ ესე უნდა ყოფილიყო. მიშა გავიცანი ქობულეთში 1971 წელს. მე 17 წლის ვიყავი, მიშა იყო 23-ის. ივლისის თვე იყო და უკვე ოქტომბრის 10 ოქტომბერს ქორწილი დავაგვირგვინეთ ჩვენი გაცნობა. დიდი ბედნიერებაა ის, რომ ქვია მეუღლის სახელი, ბედნიერებაა ისიც, რომ მიშა ესე ძალიან უყვართ ხალხს. ეს სახლი ფაქტიურად გულშემატკივრებმა აუშენეს ბიშას. ამაზე გრანდიოზული რა უნდა გაეკეთებინათ. ეს არის ჩვენი არასრული შემადგენლობა, ისე ვართ 28 ადამიანი ოჯახში, ჩვენ დიდ ოჯახში. ჩვენ სახში სუჟრია მულია, ხშირად ვიკრიბებით შაბათ-კვირას, დიდი ოჯახი ყავს ძალიან და ბედნიერი ვარ იმით, რომ ყველას ერთმანეთი უყვარს ძალიან. იცი როგორი იყო? ძალიან საინტერესო, უპრობლემო და უბრალო ადამიანი იყო. გულშვილი იყო პატარა ბავშვივი, აი ფილმს რო უყურებდა ის სიუჟეტზე, პიროდა ხოლმე, ცრემლები ჩამოსდიოდა. რომ შეხედავდი, გეგონებოდა, რომ კაცრია. ისეთი გამომეტყველება ჰქონდა, მაგრამ ძალიან მოსიყვარულე, ერთგული, თბილი და გულჩვილი ადამიანი იყო საერთოდ. ბავშვებისთვის იცოდა სიურპრიზების გაკეთება. აი შეეძლო მაგალითად ახალ მოთოვილზე გასულიყო ჩუბათღამი. გაეკეთებინა თოვლის ბაბუა და დილით ბავშვებისთვის დაეხვედრებინა და გაეხარებინა ძალიან. Ну а ისე შეავიწრო ეს აღარა თამაშებდნენ უკვე თურმე ბოლო პერიოდში და იძულებული გახდა თვითონ მერე მივიდა და უთხრა რომ მიდიოდა ფეხბურთიდან. არ წალობდნენ მწვრთნელები და ისე უნდათ გამოშვება მე როგორც ვიცი მისგან რომ არც უნდათ რომ ეთამაშა. ამას უთქვას რომ აუცილებლად უნდა ვითამაშო ბოლო თამაშიო და კარგად რომ ვითამაშო თურმე. კარგად უნდა ვითამაშო ალბათ უნდათ რატო უნდა ვითამაშო. და ურუგვაის ნაციონალთან ჰქონდა ბოლო თამაში 69 წელს. პირველი ტაიმის მერე თურმე ხელში რო აიყვანეს შემოისეს ხრებზე და ისე შემოატარეს სტადიონი, ურუგვაის მწვრთნელს უკითხავს, რომ ესეთი წესი გაქვთო, რომ ვინც კარგად თამაშობსო, ასეთ პატივს მიაგებთო და არა ეს ფეხბურთელიო მიდისო დღეს ვაცილებთო და გაკვირვებულს უთქვავს თურმე, ამას აცილებთო და ესენი რჩებია, ნუ აკო. ძალიან განიცდი და იმ დონეზე განიცდი და რომ აი ხანდახან თამაშის ყურებაც კი არ უნდა და მეთომეტეს თუ ვერ თამაშობდნენ ხო საერთოდ. და ერთხელ სტადიონზე წავიდა, მაშინ საშვები იყო რომ მანქანით შესულიყავი სტადიონზე. არ შეუშვეს მანქანით.
და მიშა მესხი ვარო თქვი შემიშვითო და არაო საშვის გარეშე ვერ შეგიშვებთო. Ну მოვიდა ისეთი ისეთი გულნატკენი, ისეთი აცრემლებული თვალებით დაურეკა მეგობარიყავდა და ჩვენი მეჯვარე ვენორ ქვაჩახია. არაჩოლებრივი ადამიანი და დაურეკა და უთხრა რომ ვენორო იციო, მე დღეს სტადიონზე არ შემიშვეს. თან ტიროდა, სერიოზულად ჩამოდიოდა ცრემლები და ტიროდა. როდესაც დაამთავრა ფეხბურთი, ძალიან ბევრი მსუყე ადგილის შესთავაზეს სამუშაოდ. ყველაფერზე უარი თქვა და მოითხოვა, რომ გამოეყოთ ტერიტორია, სადაც ააშენებდა საფეხბურთო სკოლას. ააშენა საფეხბურთო სკოლა, რომელსაც ჩაუდგა სათავეში. სკოლას დაარქვა ავაზა და გარდაცვალებამდე მისი ყოველი დილა იწყებოდა პატარა ავაზელებთან ურთიერთობით. 10 წლის შემდეგ ავაზა წაგვართვეს და 2007 წელს იგივე განმეორდა, უკვე პოლიტიკურ მიზნებს შეეწირა ეს ჩვენი საფეხბურთო სკოლა და ისევ ხელმეორედ წაგვართვეს. პატარა მიშიკო თამაშობს ფეხბურთს, მიხეილ მეოთხე. ავაზაზე 11 ნომერია, მემარცხენია ბაბუსავით და ძალიან კარგ მომავალს უწინასწარმეტყველებენ და ნახოთ რა იქნება მომავალში. 30 წელია რაც მიშას გარეშე ვცხოვრობ. ჩემთვის ძალიან რთული იყო ეს პერიოდი, ძალიან. მაგრამ გამრავლდა ჩვენი ოჯახი, ყავს ძალიან ბევრი შვილები, შვილიშვილები, შვილთაშვილები. მე ვფიქრობ, რომ ბევრი რამ დატოვა ღირებული. ერთ-ერთი მაგალითად ის, რომ მეოცე საუკუნის საუკეთესო სპორტსმენი გახდა თავდამსხმელი. გარდა ამისა, მან მხოლოდ ერთადერთმა სპორტსმენმა მიიღო ჯილდო ხალხის სიყვარული. და ეს აი ის არის ჯილდო, რომელიც მიაკუთვნეს მიშას. არც ერთ სპორტსმენს არ მიუღია ესეთი ჯილდო, როგორც მიიღო მიშა. და მიშას სიცოცხლე მის მონაგარში გრძელდება ასე.